ის კონტექსტები და რეალობები, რომელიც ქვიარ აქტივიზმს საქართველოში ხელს უშლის, სამი პერსპექტივით შეიძლება აღწეროთ, რომელიც არსებითად აზიანებს, მე ვფიქრობ, თემის დემოკრატიულ თვითორგანიზებას. პირველი ფაქტორი ეს არის სახელმწიფოს ორი წინააღმდეგობრივი ბუნება, როცა ის ერთი შეხედვით საერთაშორისო ვალდებულებების შესასრულებლად იღებს ცვლილებებს, რეფორმებს ინსტიტუციურ და საკანონმდებლო დონეზე, თუმცა ეს არ ითარგმნება რეალურ და ძირეულ სოციალურ ცვლილებებად და მუდმივი განსვლა და წინააღმდეგობა ფორმალურ პოლიტიკასა და რეალურ სოციალურ პოლიტიკას შორის. ეს კონტექსტი, რა თქმა უნდა, აზიანებს ხშირად სახელმწიფოს მიმართ უფრო რადიკალური მოთხოვნებისა და ცვლილებების დაყენებას თემის მხრიდან. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტი უკავშირდება ქვიარ საკითხებისა და ლგბტ საკითხების ჭარბ გეოპოლიტიზირებას, როცა ლგბტ საკითხ ის აღიარებაზე გადის ევროპულობისა და პრორუსულობის, პროგრესულობისა და ჩამორჩენილობის ან პოსტსაბჭოთა პოლიტიკური იდენტობები, რის გამოც ხშირად ცალკეული პარტიები, რომლებიც თავს წარმოადგენენ როგორც ევროპულ პარტიებს, ისინი ცდილობენ გავლენა მოახდინონ ლგბტ აქტივიზმზე და ძალიან ხშირად აგენტობას კი წაართვან თავად თემს და ამით მათი დემოკრატიული თვითორგანიზება შეზღუდონ. ხო, ეს იმ ფონზე, როცა ხშირად ეს პარტიები მკვეთრად ანტისოციალურ პოზიციებს იკავებენ არაერთ ეკონომიკურ გარემოსდაცვით თუ სხვა საკითხზე. და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტი, ეს უკავშირდება ультрамემარჯვენე პოლიტიკის აღზევებას და რადიკალური ჯგუფების გაძლიერებას, რომლებიც აორგანიზებენ ძალადობას ყველა იმ შემთხვევაზე, როცა ლგბტ ადამიანები თვითგამოხატვას ან პროტესტის დაფიქსირებას ცდილობენ და სამწუხაროა, რომ ბოლოს ლებში ჩანს ჭიდრო სიახლოვე ხელისუფლებასა და ამ ჯგუფებს შორის და უფრო მეტიც მათი პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება ხელისუფლების მხრიდან. ამ კრიზისული ვითარების მიუხედავად, ვფიქრობ, რომ ის ნეგატიური ტრავმატული გამოცდილებები და უკვე მეხსიერება, რომელიც თემში არსებობს, მომავალში შეიძლება ახალი პოტენციალობების გამჩენი გახდეს, როცა ქვიარ ადამიანები მათი მუშაობის, თვითორგანიზების და ზრუნვის ახალ სტრატეგიებს ზე ახალ დღისწესრიგებზე შეთანხმდებიან და მე მაინც გამოვთქვავ იმეც, რომ ეს კრიზისი რაღაც ეტაპზე საინტერესო ტრანსფორმაციად და პოტენციალობად შეიძლება იქცეს. რაც წინააღმდეგობაზე ვსაუბრობთ, თითქმის ყოველთვის წინააღმდეგობად განიხილება მხოლოდ ხილული რაღაც საგმირო ჰეროიკული ქმედებები და ძალიან ხშირად მასზე ფიქრისას აუცილებლად წინ წარმოგვიდგება მანიფესტაციები, საჯარო გამოსვლები ან რაღაც კონკრეტულ ძალიან ხილულ ძალაუფლებასთან დაპირისპირების ესე კონკრეტული მაგალითები. თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს გადავიაზროთ და მივხვდეთ, რომ წინააღმდეგობის ამგვარი გაგება არის ძალიან ვიწრო და ზედაპირული. ძალიან ხშირად წინააღმდეგობა არის უხილავი, მიუწვდომელი. დრო მოვიდა, რომ ზედაპირულ, ვიწრო აქტივიზმზე უარი ვთქვათ. ასევე დრო მოვიდა ისეთ აქტივიზმზე ვთქვათ უარი, რომელიც მხოლოდ ჩაგვრის ერთ ფორმას ხედავს და დანარჩენს უგულებელყოფს. ან კოლაბორაციაში შედის ჩაგვრელებთან, რომელიც შეიძლება სექსუალობის და გენდერის ნიშნით ჩაგვრას აღიარებდეს, მაგრამ არ აღიარებდეს ეკონომიკურ ჩაგვრას. ან აწარმოებდეს სხვადასხვა იერარქიებს. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სათქმელი რაც მაქვს არის ის, რომ ჩვენ უნდა გადავრჩეთ. და ის რომ ჩვენი გადარჩენა არის ძალიან ძლიერი ქვიარ ფემინისტური წინააღმდეგობა. წინააღმდეგობა იმ სისტემის წინააღმდეგ, რომელსაც არ სურს რომ ვიარსებოთ, რომელსაც უნდა რომ გაგვანადგუროს. 10 წელს განმავლობაში ჩართული ვიყავი ძალიან ბევრ სხვადასხვა ფორმალურ და არაფორმალურ აქტივისტურ ჯგუფში. ამდენი ხნის აქტივისტურმა გამოცდილებამ რეალურად მოიტანა ის, რომ თითქმის ფიზიკურად გავნადგურდი და შემეკრა ძალიან ბევრი მენტალური და ფიზიკური პრობლემა. საკითხი ეხა დღეს ჩემთვის მართლა რეალურად გადარჩენა არ გადარჩენაზე გადის და იმაზე თუ რამდენად შევიძლია ამ სხეულით გავაგზელო, როგორ გავაგზელო აქტივიზმში ყოფნა. თვით ზრუნვა შენი გადარჩენის ისეთი მნიშვნელოვანია, როგორ რაღაც კონკრეტული წინააღმდეგობაში ყო, იმიტომ რომ წინააღმდეგობაში რო იყო რეალურად შენ ხო გჭირდება რომ არსებობდე, ფიზიკურად იყო ძლიერი. საკუთარ თავზე ზრუნვა და საკუთარი თავის სიყვარული არის ძალიან მნიშვნელოვანი წინააღმდეგობის ფორმა.
ქვიარ ადამიანები აქტივიზმის ერთ-ერთ ფორმად, ასე ვთქვათ, ვიყენებდით წლების განმავლობაში სოლიდარობას და სოლიდარობის სხვადასხვა ტიპის აქტებს. იქნებოდა ეს მუშების აქციების მიმართ, იქნებოდა ეს სხვადასხვა ტიპის ეკოლოგიური თუ გარემოსდაცვითი პროექტების და მოძრაობების მიმართ, თუ სხვა საკითხების მიმართ, ხო, ნარკოპოლიტიკის და ასე შემდეგ. რა არის ეს სოლიდარობა და რამდენად გვაქვს ქვიარ ადამიანებს იმის ფუფუნება თუ პრივილეგია, რომ ვიყოთ სოლიდარულები? პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ცნებაა ეს და რადიკალურად განსხვავდება ტოლერანტობის ცნების. ადამიანები ან ადამიანთა ჯგუფი, რომელიც სოლიდარულია მეორე ჯგუფის მიმართ, უარს იძახის საკუთარ პრივილეგიებზე, აღიარებს მეორე ჯგუფს და დგება ბრძოლაში ამ მეორე ჯგუფის გვერდით. ძალიან მნიშვნელოვანი და ნიშანდობლივი და სამაგალითო არის ქვიარ სოლიდარობა ნამახვან ჰესის წინააღმდეგ მებრძოლი ჯგუფისთვის, ხომ, და მოძრაობისთვის. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გარდა იმისა, რომ ქვიარებმა სოლიდარობა გამოუცხადეთ, ჩავდიოდით ადგილზე, ვსაუბრებოდით ხალხს და ასევე პოლიტიკურად ვეცადეთ, დაგვენახა, ხო, ამ საერთო ბრძოლის მნიშვნელობა და ამ ბრძოლის ჩვენზე ზეგავლენა და მაგით გაგვევლო, ასე ვთქვათ, საერთო ხაზები ამ მოძრაობასთან. საბოლოო ჯამში რაც მივიღეთ, ხო, იყო ის, რომ ჩვენი სოლიდარობის აქტი არისო მიღებული თვითონ მოძრაობის მხრიდან და მოძრაობა მოგვევლინა უკვე 5 ივლისის აქციებზე ბარიკადების მეორე მხარეს, ხო, საპირისპირო მხარეს, ქვიარ ადამიანების საპირისპიროდ. ხუთი ივლისის შემდეგ ქვიარ სუბიექტებზე ძალიან დამძიმდა პოლიტიკური და კულტურული ზეწოლა, რომ მოახდინონ საკუთარი სხეულების, როგორც ქვიარ უბედურების არქივის რეპრეზენტაცია. არტოვებს ესეთი ტიპის რეპრეზენტაცია არანაირ ადგილს იმისთვის, რომ პროლიფერაცია მოხდეს ქვიარ ბედნიერების და შეიქმნას რაღაც ნარატივები, როგორ უნდა იყვნენ ქვიარ ადამიანები ბედნიერები. ძალიან ხშირად ჩვენ ლაპარაკობთ ხოლმე ჩვენ ტრავმაზე, ტკივილზე, ქვეცნობიერ ტრავმებზე, იმაზე, თუ როგორ გვექცევიან, როგორ ექცევიან ჩვენ სხეულებს, რა ტკივილს განიცდით ამის შედეგად. და ეს ყველაფერი წარმოშობს თითქოს რაღაცა ამ ველს, სადაც ქვიარ სხეული უნდა არსებობდეს, აი ტკივილში, ტანჯვაში, მუდმივ წინააღმდეგობაში და ასე შემდეგ. და ეს ყველამ ვიცით და პოლიტიკურად ეს მნიშვნელოვანია, რომ ამაზე ვილაპარაკოთ. მაგრამ მეორეს მხრივ, ეს ხომ არ არის რაღაცა ერთი მხარე ამ ჩვენი ცხოვრების, ხო, არსებობს კიდევ რაღაცა ინჯოიმენტები, რაღაცა სიამოვნების წერტილები. აქით რა ალტერნატივები არსებობს, ამაზე საუბარი არ მიდის. ამაზე წარმოდგენები არ გვაქვს. ანუ აქეთ ამ ხრიდან რა უნდა დაუპირისპიროთ? უნდა დაუპირისპიროთ ის, რომ ჩვენც თქვენაირები ვართ და ჩვენც თქვენარი უფლებები გვაქვს, თუ უნდა დაუპირისპიროთ ქვიარ პრივილეგია და უნდა უთხრათ, რომ ჩვენ მეტი ალტერნატივა გვაქვს და მეტი შესაძლებლობა გვაქვს და ჩვენ შეიძლება უფრო კარგი ბედნიერების კულტივირება შევძლოთ ამ სოციუმში, ამ საზოგადოებაში, უფრო ინკლუზიური ბედნიერების კულტივირება შევძლოთ, ვიდრე ეს რაღაც ნუკლეარული ოჯახის სახეხატია, რომელშიც პრინციპში ჩვენ ვერც ვეწერებით და არც ვეწერებით. სწორედ აი ამ ბედნიერებაზე უარის თქმა არის ქვიარ სხეულისთვის ბედნიერება და ამაზე საუბარი და ამაზე ხაზგასმა და ამაზე ლაპარაკი არის მნიშვნელოვანი.